ეხა მითხარი, რატო დაიწყე საერთოდ მზარეულობაში, ანუ თუ როგორ სწორია ხო მზარეული? მე მეშინია რაღაცა შენ ვიდეოებს უყურე და რაღაცა სიტყვებზე ძალიან აგრესიული ხარ ზოგადად. არასწორი თუ იძახიან თვითონ თქვენ მიმართულებით რაღაცა. ხო და მეშინია ეს დანადაგო რო ასწავლი საზოგადოებას რო პოვარი არ არის და არის მზარეული. პოვარს არ ვიტყვით ახლა ჩვენ მაგდენ. ოფიციანტი არ არის და არის მიმტანი. კაი, რატო გადაწყვიტე ზოგადად ბარმენი ხარ? კვების მიმართულებით წასულიყავი და გამختارიყავი მზარეული. მემაყლეს არ უნდა უთხრა რომ მანგალში კია. მემაყლეს? ხო. ეგ რა არის? მემაყლე რა არის? მემაყლე არ იცი რა არის? აი მაყალს რო აკეთებ. მე მწვადე თქვი მემაყლე რო ვიღაცამ დამიძახოს, მწვად კი არა. მემაყლე მწვადი შეწიო შეიძლება. მემაყლე ორი შეკვეთა, ორი შეკვეთა. მეყლე. და შორიდან ისმის როგორ იცი ყლე. დაიმე მე მეგონა სტაფს რეებს ეძახის მეთქი ესე დაიძახა რომ ე მეყლე მემაყლეს.